Teazul Kienma Kote Kubla Shuls, Tseri Liga Ugzaune, Sadas Natkomerum, Justiții Sumaglesi, Sapčas, Ahali Modeli, Mumolos și Sheva Zala și Damas, prezidentis Veto Hels Vesheushlis. Justiții sa ministru Rogorț, reformis autorist, Hos Kubla Shuls, Heli Sheuts, Hosara Samta Robo Sectorii, Seda Medii, Salmat Gelebs, Dag Urden Arcevne, Bis Proces, Asaves Hos, informația Rogori Kneba, candidate, Bis Dasa Hele, Bis Forma, Dac Esi, Rasașuale, Bitek Nebat, Matmosa Marteta, Corpus și Shinita, Armon Sarcevno, Campania, Dami, Reventuara, Kenčis, Rashimona, Celeobas, Rezerv și Mopimosa Marteta, decretul შეებულება și მყოფიმოსა მართლები ან ისინი რომლებსაც ამოეწურათ უფლებამოსილება მაგრამ გააგრძელებული აქვთ ის მათ წარმოებაში არსებული საქმეების განხილვის ვადით წერილს კოტე კუბლაშვილი გამოეხმაურა Miro საერთოდ მოსამართლეებს არავის შეგულიანება გარედან არ ჭირდებათ იმისათვის რომ არჩევნები ჩაატარონ განსაკუთრებით იუსტიციის მინისტრის. Ამიტომაც ვამბობ რომ ეს არ არის არავის ასე ვთქვათ საკითხი განსახილველი რომ აი მოუწოდოთ რომ ეხლა წამოაყენონ კანდიდატურები. Ეხლა თუ წამოაყენებს ვინმე კანდიდატურას მას ამის უფლება აქვს, მაგრამ ეს არაფერს ნიშნავს თუ თავად კონფერენციაზე არ წამოაყენა თავისი კანდიდატურა. Holod mașin შეიძლება ჩაითვალოს ოფიციალურად წამოყენებულად მისი კანდიდატურა და შემდეგ ის შევა საარჩევნო ბიულეტენში და იღება კენჭი. Ამიტომ ესეთი განცხადებები თითქოს ერთი კუთხით ვიღაცა შეხედავს რომ ხარდამჭერი კონფერენციისა არის ჩემი აზრით ამ საჯარო პოლიტიკური მოხელეების მიერ და პოლიტიკური პირების მხრიდან გაკეთებული ესეთი განცხადებები არის სწორედ კიდე რაღაც ერთი ჩარევა ნაბიჯი იმისაკენ რომ აი მოსამართლეებს რაღაც უთხრა. Ეს არავის არ ჭირდება ამის შეხსენება მოსამართლეებს ძალიან ხშირად გამომართავთ კონფერენცია და ძალიან ხშირად ქონია ჩვენ იქ არჩევნები. Ამიტომ ეხლაც ესე იქნება ყველაფერი ღიად და გამჭვირვალედ და ესეთი დამატებითი ასე ვთქვათ კიდე თქმა იმისა რომ აი მოგიწოდებთ რომ წამოაყენოთ ეს მე მგონი ეს ნამდვილად არ არის საჭირო და ეს მით უმეტეს იუსტიციის ასე ვთქვათ სისტემიდან არ უნდა წამოვიდეს.